მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ 2020 წლის არჩევნების საბოლოო შედეგები შეაჯამა და ბარიერგადალახული პარტიების შედეგები ოფიციალურად წარადგინა. ცესკოს შედეგებით ყველაზე მეტი მანდატი მეათე მოწვევის პარლამენტში ქართულმა ოცნებამ და ნაციონალურმა მოძრაობამ მიიღეს, თუმცა ოპოზიციური პარტიები არჩევნების შედეგებს არ აღიარებენ. დღევანდელ გადაცემაში სწორედ პოლიტიკურ პროცესებზე ვისაუბრებ, შევეხებით არჩევნების დღეს და მის შემდეგ გამართულ აქციებს ოპოზიციური პარტიების მიერ. გადაცემის სტუმრები არიან კობა სანდროშვილი, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი და ამავდროულად ახალციხის საკრებულოს დეპუტატი, და არსენ კარაპეტიანი, ევროპული საქართველოს წევრი, რომელიც იყო ჯავახეთში მაჟორიტარობის კანდიდატი ევროპული საქართველოდან. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა რომ გვერთვებით გადაცემაში. მადლობა თქვენ. მადლობა მოწვევისთვის. ბატონო კობა, ცოტა ხნის წინ დასრულდა რამდენადმე ჩემთვის არის ცნობილი თქვენი პარტიის პოლიცსაბჭოს სხდომა, რომლის შემდეგაც გაკეთდა განცხადებები, რომ თუ არ იქნება დაკმაყოფილებული მოთხოვნა ახალი არჩევნების შესახებ, ნაციონალური მოძრაობა უარს ამბობს იმ მანდატებზე, რომლებიც არჩევნების შედეგად მიიღო. როგორ ფიქრობთ, აი ეს გადაწყვეტილება პოლიტიკურ კრიზისში ხო არ შეიყვანს, ჩიხში ხო არ შეიყვანს ქვეყანას? მოდი პირდაპირ ვთქვათ, პირველ რიგში მოსახლეობის რო ყველაფერი გასაგები იყოს, პოლიტიკურ კრიზისში ქვეყანა არ შეკავს ოპოზიციური პარტიების გადაწყვეტილებას. პოლიტიკურ კრიზისში ქვეყანა შეკავს ხელისუფლების გადაწყვეტილებას. ასე რომ მოდი ვთქვათ, ის და პირდაპირ ვთქვათ მოსახლეობას, აქ უკვე დასაფიცი არაფერი არ არის, ქვეყანა პრაქტიკულად უკვე იმყოფება პოლიტიკურ კრიზისში. ის რაც ქართული ოცნების მხრიდან მოხდა ქვეყანაში, ეს არანაირად არ ჩაითვლება და ვერ ჩაითვლება ელემენტარულად ნორმალურ პოლიტიკურ პროცესად, ნორმალურ საარჩევნო პროცესად. ეს იყო პირდაპირ, დავარქოთ ყველაფერს თავის სახელი, კარგად ორგანიზებული სპეცოპერაცია ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ. დიახ, ამ პროცესებმა არჩევნებს გულისხმობთ ბატონო კობა. რასაკვირველია. და სწორედ ამ პროცესმა შეიყვანა ქვეყანა პოლიტიკურ კრიზისში. ბატონო არსენ, არჩევნების შემდეგ გამართა აქცია ოპოზიციური პარტიების მიერ. თქვენ იყავით ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც ამ აქციაში ჩართული იყო თქვენ პირველივე დღიდან. მე როცა დაგიკავშირდი თქვენ ინტერვიუსთვის, მითხარით, რომ აი ახლა სულსრელი ვარ და ტრანსაცმის გამოსაცვლელად ვარ გამოსული. იყავით ჩართული ყველა ამ პროცესში. როგორ ფიქრობთ, ექნება თუ არა რეალურად შედეგი ასეთ გამოსვლებს? ახლა დროები არ ვიცი დროები თუ სულ, მაგრამ შეჩერებულები ხართ, თუმცა ამ გამოსვლებმა გამოიღო შედეგი, როგორ ფიქრობთ? და რა ტიპის შედეგია ეს? არა, ერთ რამეში არ დაგეთანხმებით, რომ შეჩერებულები ვართ. არავინ არ არის შეჩერებული, არავინ არ არის დაპაუზებული. თუმცა გამოსვლები, ასე მასობრივი გამოსვლები აღარ გვხვდება. პროტესტი არ არის მარტო გამოსვლები, ხო? პროტესტი არის განწყობა, პროტესტი არის ინტერნეტი, პროტესტი არის ინტერნეტ სივრცე და კი ბატონო, რაღაც შეზღუდვების გამო პანდემიური ვითარებიდან გამომდინარე, შეიძლება ისეთი მასშტაბური აქციები არ ხდება, როგორიც უნდა მოხდეს და აუცილებლად მოხდება, ხო? ამულს ვერ ჩააკეთებს. ეხლა უცხება რომ ფიქრობს, რომ ისი თავისთვის კაბინეტებში, თავისთვის ფულებს იწერს, თავისთვის შედეგს დებს, მარტო თავისთვის, იმიტომ რეალურად ეს არასახავს, აი ძალიან მცირე პროცენტითაც არასახავს ქვეყანაში გაწყობას, ხო? ხალხს უნდა და ცვლილება. ხალხმა მოითმინა ცვლილებებისთვის, რომ წესიერად არჩევნების გზით მოეხდინა ეს ცვლილებები, მოახდინა კიდევაც ეს ცვლილება. მაგრამ ჯიუტად ქართულ მოოცნებამ ეხლა დავეთანხმები, ხო? კიდა სპეცოპერაცია დავარქვათ, კიდა მავნებლობა და კიდა თაღლითობა. ანუ ქვეყნის მითვისებას ჰქონდა ადგილი. ჯერ არა პროცესშია. აი ჩვენ რო დავანებებთ ამ შემთხვევაში არ აღგულისხმობ ოპოზიციას, ხო? საქართველოს მოსახლეობას, ჯანსაღ მოსახლეობას, რომელსაც უნდა ცვლილება. თუ ჩვენ საუბრობთ რა კრიზისში, მანდას დავეთანხმები ჩემ კოლეგას, იმიტომ რომ ეხლა კრიზისს არქმის ოპოზიცია, ხო? ჩვენ თუ მოდით გავყვეთ კრიზისებს, ხო? ჯანდაცვაში კრიზისი, ეკონომიკაში კრიზისი, საგარეო პოლიტიკაში, რაც მთავარია საგარეო პოლიტიკაში კრიზისი იმის გამო, რომ ჩვენ ქვეყანას აქვს თაღლითი ქვეყნის, თაღლითი მთავრობის მქონე ქვეყნის იმიჯი, ხო? ვინ დაждდება სერიოზულად მოსალაპარაკებლად ჩვენ ხელისუფლებას და რა სასაცილოები არიან. და რაც ეხება ეხლა ცვლილება იქნება თუ გამოიწვევს ეს რამე შედეგს თუ არა, აუცილებლად, ხო? მოდით ეხლა ვიმჯეროთ, ვინ ფიქრობდა მაშინ ბიწინა ივანიშვილმა, რომ ჯუნტად გადააგდო ხალხი პროპორციულ არჩევნებზე. რაღაც იყო შედეგი
აქცია პროტესტი და გამოიყო შეთქი. კი არ იყოს სრულიად 100% პროპორციულ სისტემაზე არ გადავიდით, მაინც რაღაც თაღლითური მექანიზმით შეინარჩუნეს 30 დეპუტატი, რომ შეავსოს რაღაც ყველები და ბნელი წერტილები დახუროს და ამით მოიპოვოს ძალაუფლება, მაგრამ შედეგი აუცილებლად იქნება. სამწუხაროდ იცით რა არის, ეს ხელისუფლება ვერ ხვდება, რომ მოვა ის დროის პერიოდი თვითონ დაიწევს ხვეწნას ვადამდელ არჩევნებზე, იმიტომ რომ გამოწვეს თავზე დაენგრევა ეს ქვეყანა. და ყველაზე მარტივი გამოსავალი არის მოვიდეს გონზე, თვითონ დანიშნოს, აღიაროს რეალურად, რომ სულ სხვა ვითარება დღეს ქვეყანაში. დღეს არ არის 2012 წელი, არც 2016 წელი. დღეს არის 2020 წლის დასასრული. ანუ ეს არის უკვე სულ სხვა რეალობა და თვითონ თუ არ აღიარებს დღეს ოპოზიციის და ხალხის მოთხოვნით, ხვალ ხვეწნა მოუწევს ისევ ოპოზიციას და რომ მოდით დავნიშნოთ ამ კრიზისიდან როგორმე გამოვიყვანეთ. იმიტომ რომ კრიზისიდან გამოიყვანს ოპოზიცია ამ ქვეყანას. კი ბატონო, მადლობა. ბატონკაბა, თქვენმა პარტიებს საკმაოდ მანდატები დააგროვა. ყოველ შემთხვევაში, ცესკოს საბოლოო შედეგების მიხედვით, თქვენ და ქართულმა ოცნებამ მოაგროვეთ, ასე ვთქვათ, მანდატების ყველაზე მეტი რაოდენობა. თქვენი ერთადერთი მოთხოვნაა ეს, რომ იყოს ახალი არჩევნები, თუ სხვა კომპრომისებზე შეიძლება წასვლა, თუ არ იყო ეს დაკმაყოფილებული. მიუხედავად იმისა, რომ პოლიტსაბჭოს შემდეგ ასეთი განცხადებები გაკეთდა. თუ განიხილება რაიმე სხვა წინადადება? არადარი კომპრომისი ქართული ოცნების ხელისუფლებასთან აღარ იქნება. ის რაც არჩევნების გამეს დაიწყო ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, ეს იყო პირდაპირი გაგებით დაწყება პროცესის და რომელსაც ქვია ძალაუფლების მიტაცება, ქართული სახელმწიფოს მიტაცება. კარგად იცით, რა შედეგები დადგა თბილისში, რა შედეგები დადგა საქართველოში, რა შედეგები აჩვენა ეგრეთ წოდებული ეგზიტ პოლის კვლევებმა. პრაქტიკულად ქართულმა ოცნებამ ქართულ ხალხს, ქართულ ამომრჩევლს წაართვა ერთადერთი და ყველაზე მთავარი არჩევნების უფლება. ამიტომ რაიმე კომპრომისზე წასვლას ხელისუფლებასთან ოპოზიცია არ გეგმავს. ერთადერთი რაზეც შეიძლება ხელისუფლებასთან ლაპარაკი იყოს და რასაც არაორაზროდა და ცალსახად აცხადებს როგორც ნაციონალური მოძრაობა, ისე ოპოზიციაში შემავალი ყველა პოლიტიკური სუბიექტის წარმომადგენლები, ეს არის ქვეყანაში რიგ გარეშე არჩევნების ჩატარება ახალი სამართლიანი ობიექტურად დაკომპლექტებული საარჩევნო კომისიის პირობებში. სხვა ალტერნატივა ამ კრიზისიდან გამოსვლისა არ არსებობს. პრაქტიკულად სხვა რამე პროცესზე შეთანხმება ქართულ ოცნებასთან არის გამორიცხული. სხვა უკვე ნიშნავს ქართული სახელმწიფოებრიობის გენერალური ხაზის, რომელსაც ესოდენ რუდუნებით ვაშენებდით, და რასაც ქვია თავისუფალი, დემოკრატიული, მომავალზე, პროგრესზე, ცივილურ განვითარებაზე ორიენტირებული სახელმწიფო შედეგობა დგება კითხვის ნიშნის ქვეშ და მივეკანდებით პრაქტიკულად იმ სახელმწიფოთა რიცხვისაკენ, სადაც დემოკრატია უცხო ხილია. დამეთანხმებით ალბათ, რომ ჩვენს მომავალს, ახალგაზრდებს ამ ქვეყანას ნამდვილად აღარ უნდა ესეთ დიქტატორულ რეჟიმში ცხოვრება. ამიტომ ერთადერთი გამოსავალი არის სამართლიანი არჩევნების ჩატარება და ხალხმა გადაწყვიტოს, ვინ უნდა მართოს ქვეყანა. ბატონკაბა, ვრცელდება ინფორმაცია, რომ ქართულმა ოცნებამ შესაძლებელია მესამე რაუნდში მოლაპარაკებების დროს შეთავაზოს 2014 წელს ბარიერის 0%-ამდე დაწევა. ერთ-ერთი შეთავაზება ეს იქნება. ყოველ შემთხვევაში ახსენდება ინფორმაცია, როგორ გქონიათ, არც ამას არ მიიღებს ოპოზიცია. 2024-ის გულისხმობთ ალბათ. დიახ, 2024-ის გულისხმობთ. გასაკვირველი არ მივიღებთ, იმიტომ რომ ახლა 2024-ში ახლა თქვენ ფიქრობთ, რომ დღეს ოპოზიცია დაუშვებს იმას, რომ მაპატიეთ ამ ჟარგონიც ახლა, მაგრამ ის რაც ქვეყანაში მოხდა, ეს გაუპრავოს ყველაფერი ქართულ ოცნებას და შევიდეს პარლამენტში იმედით, რომ 2024-ში არჩევნები ჩატარდეს რაღაც ნულოვანი ბარიერით, ან სულად პროპორციული და ასე შემდეგ. არ აქვს შემოკარგო ამ ქვეყანაში არანაირი არჩევნების ჩატარებას აზრი, თუ ეხლა ქართულმა საზოგადოებამ, ჩვენ ამომრჩევლებმა, ყველა რიგით ადამიანებმა, იმიტომ რომ ეს ქვეყანა არ გვეკუთვნის მხოლოდ ჩვენ იმ ადამიანებს, ვინც პოლიტიკურ პარტიებთან ვასოცირდებით, ეს არაა მარტო ჩვენი ეს ქვეყანა, ეს ქვეყანა გეკუთვნის თქვენს, ეს ქვეყანა გეკუთვნის ყველას, ეს ქვეყანა გეკუთვნის ჩვენს ახალგაზრდებს, სტუდენტებს, მოსწავლეებს, რომელთათვისაც უნდა შეიქმნას ამ ქვეყანაში ნორმალური განვითარების პირობები. ასე რომ კიდევ 4 წელი ქვეყნის დატოვება ამ ჭაობში, ამ
მაპატია და დამყაყებულ სიტუაციაში, როცა ყველაფერი მიდის უკან, როცა თავზე გვემხობა ქვეყანა. აი აქ ითქვა, რომ ანგრევს თავზე და ჩამოემხობა ო ქვეყანა ქართულოცნება, საუბედუროდ ქართულოცნებას კი არა, ჩვენ ყველას ჩამოგვემხობა ეს ქვეყანა თავზე. ამიტომ ყველამ უნდა ავემაღლოთ ეხლა ხმა, ყველამ უნდა გამოთქვათ ჩვენი პროტესტი. ნებისმიერი ფორმით დიახ, ერთად მე მარტო არსენს. პროტესტის ფორმა არა მარტოოდენ ქუჩაში გამოსვლა. პროტესტის მრავალი ფორმა არსებობს. ყველა ჩვენთან განმა უნდა გამოთქვათ პროტესტი. მოგწონს ის რაც მოხდა ქვეყანაში? ვარქმევთ იმას არჩევნებს? ეს იყო ნორმალური პროცესი? გვინდა ჩვენ ესეთ საქართველოში ცხოვრება, როგორ 4 წელი შევეგუოთ იმას, რომ მომავალში რაღაც იქნება? როცა ახალგაზრდებს თვალი დათხარეს, დაგვიგდნენ სრულად პროპორციულ სისტემაზე გადასვლას და ერთეში მე გეუბნები, რომ არა, შერეული სისტემის ჩატარდება ისევ არჩევნები და თქვენ ამის ფონზე, ან რომელიმე ჩვენთანგანს ამის ფონზე ქართული ოცნების მხრიდან რაიმე დაპირების შესრულების იმედი უნდა გქონდეს? მე პირადად ეს იმედი არ მაქვს და ამიტომ ვაპირებ ბოლომდე ჩემს თანამოაზრეებთან ერთად უკომპრომისო ბრძოლას იმისათვის, რომ ამ ქვეყანაში ჩატარდეს, ერთხელ და საბოლოოდ ჩატარდეს რიგგარეშე სამართლიანი არჩევნები და ქართულმა საზოგადოებამ და ამ მსჯელმა გადაწყვიტოს ვინ არის გირშეული, ვისაც შეუძლია ეს ქვეყანა ამ ჭაობიდან ამოიყვანოს. კი ბატონო, ბატონო არსენა, ზეგან ბატონმა კობარმაც ახსენა, რომ ერთ-ერთი მოთხოვნა ივნისი და როდესაც გასული წლის ივნისი და როდესაც დაიწყო გამოსვლები, მას შემდეგ ერთ-ერთი მოთხოვნა იყო ასევე 0%-იანი ბარიერი. და თქვენ ამ აქციების მონაწილეობით, ანუ თქვენი მოთხოვნაც რეალურად გამოდის ერთ-ერთი ეს. თუ ამას შესთავაზებს, მიკითხვა მინდა დაგესვა, თუ ამას შესთავაზებს მმართველი პარტია, თქვენი პარტიის მოსაზრება როგორია? შეიძლება დაითანხმოს ამ ყველაფერს და შევიდეს პარლამენტში? არა, აქ არ არის საუბარი ჩემი პარტიის მოსაზრება როგორია, ნაციონალური მოძრაობის მოსაზრება როგორია, ლეიბორისტების მოსაზრება. აქ პარტიულად რომელი გადავდოთ ხო ერთი წამით და რაზე ჩვენ რაზე საუბრობთ ხო? იმდენად არაადეკვატური თავრობა ყავს დღეს, რომელმაც ცესკოს და ხო ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან 200 კაცზე გამოიყენა, 200 წარიღო რა ჯამში პირველი დაუღა, 50 კაცზე გამოიყენა წლის ჯავლი ხო, 2000-ზე მე მგონი ტანკებს გამოიყვანს ხო, თავის ეს მიწაცებულ სახელმწიფო მიწაცებულ ძალაუფლებას დასაცავად და ეხლა მაგაზე არავინ არ მოთხოვდება და არ წაყვება ხო მაგ თაღლითურ სქემაში 2024-ში მერე გვეტყვის 2020-30 მერე გვეტყვის და ასე შემდეგ გამორიცხულია. მოთხოვნა არის ერთი, ვადამდელი, გინდა ხელახალი, გინდა ვადამდელი არჩევნების დანიშნა, პოლიტპატიმრების გამოსვლა და შეცვლა, ეს საარჩევნო ადმინისტრაციის შეცვლა, ხო? იმიტომ რომ იმ ქვეყანაში, სადაც ოქმების 50% არის დარღვევებით და საერთო ჯამში საბოლოო დასაჯამებელი ოქმების 60% არ შედება რაღაც პროპორციებში, ეს აღარ არის არჩევნები. ეს ჩვეულებრივად მაგონ მაშინ მე სხვა წინადადება მოს თუ ესე აპირებს არჩევნების ჩატარებას ქართული ოცნება, ჯობია არ ჩაატაროს არჩევნები, დაწეროს რაღაც შედეგი და ეს თანხა ჯანდაცვაში დახარჯოს და ვიღაცას კიდე გადაარჩეს ვერთის წყალობით. სხვა არაფერი. გამორიცხულია რის 2024 წელი, რის 2030 წელი. ვიძინა ივანიშვილი თავის ქართულ ოცნებით, ან გადავა ოპოზიციაში და დაუთმობს ამ ქვეყნის მართვას პროფესიონალებს და იმ ხალხს, ვინც რეალურად აირჩია ქართულმა სახელმწიფომ, ანუ ამომრჩეველმა, ან დაამთავრებს ძალიან ცუდად. მე პირადად და მე მგონი ყველა ადეკვატური ადამიანი ამ ქვეყნის მოქალაქე არის იმის მომხრე, რომ ყველაფერი მოხდეს ცივილურად, არჩევნები, თორედ ცვლილებები გარდაუვალია. ეხლა გაწელავს 2 თვით, 3 თვით, შევაჯიუტად პარლამენტში, თავს გაიხდის სასაცილოდ, გაკლოუნდება და გამარგინალდება ეს ძალა საერთაშორისო მეგობრობის, აი თვალში გამორიცხულია ხო ისევ საბოლოო ჯამში ზიანი გვაქვს ჩვენ როგორც საქართველოს. თორემ ვიძინავს, რომ ზიანი არ აინტერესებს და პირადი სიტყვას რომ ფასი არ აქვს და თავის რეპუტაცია არაფრად არ აინტერესებს, თავარია შეიძლება რა 2-3 თვით გაწელა, ხო? არ მგონი ახლა მე ვფიქრობ უფრო ადრე წავა დათმობებზე, მაგრამ დათმობა კიდე ახლა არავინ არ ფიქრობს, ვიღაცა ელოდება რაღაც დათმობას. მოლოდინებს, დიახ, მოლოდინებზე შემდეგაც მინდა გკითხოთ, ფინანსები ახსენეთ თქვენ და როცა ქვეყანაში ასეთი ეკონომიკური მდგომარეობა, კრიზისია რეალურად, ხო, პანდემიის ფონზე, როდესაც ძალიან
დიდი ფინანსი და ხარჯა არჩევნებისთვის, წინას არჩევნოთ, რომელსაც აღიარებს ალბათ ყველა საუბრობს, რომ შესაძლებელია ეს თანხა მოხმარებოდა, როგორც თქვენ თქვით, ჯანდაცვას. კიდევ ერთი არჩევნები, რომელიც გამოიწვევს ასევე ფინანსების დახარჯას, რამდენად როგორ ფიქრობთ, ხო არ დაატყამს ეს უფრო მეტად აი ამ ეკონომიკურ კრიზის ქვეყანაში? რამდენად ობიექტურად რომ შევაფასოთ? აი, მოდით ობიექტურად შევაფასოთ, ხო? სად მივდივართ ახლა ჩვენ დღევანდელ ვითარებიდან? სადაც განადგურებულია ყველა სახელმწიფო სტრუქტურა, გინდა პოლიცია, ანუ ძალოვანი სტრუქტურები, გინდა ჯანდაცვა, გინდა ეკონომიკა, ხო? და იმის რესურსი ქვეყანას, როგორც გინდა საკადრო რესურსი, გინდა ინტელექტუალური რესურსი, გინდა გამოცდილებით რესურსი, არ გააჩნია დღევანდელ მმართველ გუნდს, რომელსაც აქვს იმის ამბიცია და ილუზია, რომ კიდე იქნება 4 წელი ეს ქვეყანა დაგვენგრევა. მეთანხმები დაგვენგრევა თავზე, ხო? აქ არის თავარი. კი ბატონო, შეიძლება მტკივნეული პროცესი იყოს ეს არჩევნები, რაღაც დოზით ეკონომიკურად, რაღაც დოზით კიდე პოლიტიკურადაც, ხო? ეხლა არ არის მაინც და მაინც მარტივი წელიწადში სამი არჩევნები ან ორი არჩევნები რო ჩაატარო. ამას გულისხმობთ. მაგრამ თუ ეს ქვეყანა შეიძლება განვითარებისთვის, რაღაც სტრუქტურებისთვის, სტრუქტურების ასაცხობად და რაღაც სტრუქტურების გადასარჩენად, ეს უკვე არ არის მარტო მოთხოვნა, ეს ვალდებულებაა, ხო, გავიგოთ რაღაცა, რომ თუ არის რაღაცის გამო რომ შეიცვალოს ვითარება და მოვიდეს უკეთესი სიტუაცია, გინდათ იმ ჯანდაცვაში, გინდათ ეკონომიკურ ვითარებაში და დღეს გჭირდება რაღაც უფრო ოდნავ ტივნეული ნაბიჯის გადადგმა, უნდა გადავდგათ ეს ნაბიჯი. ჩვენ თუ დაუთმოთ ქვეყანას, იცით როგორ, ახირებულ ოლიგარს, ხო, ხალხს რომ მივიღებ ისეთ ქვეყანას, სადაც ჯანდაცვა ჯანდაცვაზე საერთოდ არ არის საუბარი, ხო? აღარ მინდა ახლა არის ესეთი ქვეყნები, ყველამ კარგად ვიცით, ხო? დიქტატურები და რაღაც გამარგინალებული ქვეყნები, ისავიღოთ თურქმენეთი, ხო, ძაღლის ძეგლი დადგა შუა პანდემიის დროს. ძაღლის თავისი საკუთარი ძაღლის ძეგლი დადგა და მივალთ მაგამდე, ხალხო, ესე თუ გაგძლევთ, მივალთ და მალე ზვიგენების და ზებრების სიმას ნახავთ, რა მალე განხილვის პარლამენტში, რომ ვაიმე რა მაგარი ზვიგენია და ერთადერთია ალბათ სოფლიოში ბიძოს ვიგენი. ბატონკობას მინდა ვკითხო. დიახ, ბატონკობას მინდა ვკითხო, იგივე კითხვით ეკონომიკურ მდგომარეობაზე. როგორ ფიქრობთ, გამოიწვევს თუ არა ეს ეკონომიკური კრიზის ასეთი კრიზისის დროს უფრო მეტად ხომ არ დავარტყამთ ამ ახალი არჩევნებით, ვთქვათ, იგივე მოსახლეობას, იმიტომ რომ ეს ყველაფერი გადადის მოსახლეობის კისერზე, ესე ვთქვათ, ხო, მხრებზე. ეს თანხა, რომელიც აკონდება, ვთქვათ, იგივე ჯანდაცვას ისევე ხასწორებს. ბატონო, პირველი, როგორ თქვით, ახლა ეკონომიკური კრიზისი არა გვაქვს? დიახ, ვამბობ, რომ გვაქვს და კიდევ ერთხელ გამოიწვევს. რამი გვიყვანა ამ ეკონომიკურ კრიზისამდე? ამ ეკონომიკურ კრიზისამდე მიგვიყვანა ქვეყანაში გამეფებულმა კორუფციამ, ნეპოტიზმმა და გულგრილობამ. ამას გულგრილობას აღარ ვქვია უკვე, ეს არის ჩვეულებრივად სახელმწიფოს წინაშე ჩადებული დანაშაული, რასაც ეს უნიჭო ხელისუფლება ჩადის. ამ ხელისუფლების პირობებში მინიმალური შანსი, აი 1%-იანი შანსი წარარსებობს, მინდა უთხრა ყველას, რომ მათ კონდეთ თეორიული შანსიც კონდეს იმისა, რომ ეს ქვეყანა გამოიყვანონ ეკონომიკური კრიზისიდან. რა შეეხება დამატებით არჩევნების ჩატარებასთან დაკავშირებული ხარჯებს, ექნება თუ არა ეკონომიკურ კრიზისზე გავლენა. მეც ასახად შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის ის ნარატივი, რომელსაც ახლა ხელისუფლება ძალიან აქტიურად უშვებს, რომ აი ახლა კიდე დამატებითი არჩევნები, კიდე რაღაც დამატებითი ხარჯების გამოყოფა, ეს ძიმე დააწყება. და რა ამერე? და რა ამერე? შევეგუოთ იმას, რაც მოხდა? შევეგუოთ ქართული სახელმწიფოს მიტაცებას? შევეგუოთ იმას, რომ პრაქტიკულად მომავალს კარგავთ? შევეგუოთ იმას, რომ პრაქტიკულად ამ ქვეყანას პერსპექტივა ეკარგება? შევეგუოთ იმას, რომ ხვალ ზეგ უკვე ჩვენ ჩაგვეკეტება ყოველგვარი კარი საერთაშორისო ცივილურ საზოგადოებასთან ურთიერთობის? შევეგუოთ ამას? თუ ეს გაცილებით მეტად არ ფასობს, ვიდრე ის, რომ დღეს რაღაც გარკვეულ კრიზისს გაუძლოთ, მაგრამ მოვიდეს ქვეყანაში ხელისუფლება, რომელსაც რეალურად ექნება გამოცდილება, რომელსაც რეალურად ექნება პოტენციალი, რომ ამ კრიზისიდან მეტნაკლებად უმტკივნეულოდ ქვეყანა გამოიყვანოს. დღეს რა სურათი მივიღეთ? მივიღეთ ის, რომ კრიზისს ემატება კიდევ უფრო კრიზისი და საუბედუროდ უახლოეს პერსპექტივაში არ ჩანს, რეალურად არ ჩანს რაიმე შანსი კრიზისიდან გამოსვლის. უფრო მეტიც, ჩემ და სამწუხაროდ მე ეკონომისტი ვარ და არ მინდა ახლა საზოგადოება დავაფრთხო, მაგრამ შემიძლია გითხრათ დაბეჯითებით. კრიზისი სამწუხაროდ კიდევ უფრო გაღრმავდება. ჩვენ გველის ძალიან ძიმე ზამთარი და გაცილებით ძიმე
გაზაფხული. ძალიან ბევრი ოჯახი დღეს ვისაც მეტნაკლებად ცხოვრების, აი მეტნაკლებად ნორმალურ პირობებში ვართმევ იმას, რომ სულსაკეთ უზრუნველყოფის პრობლემა შეიძლება არ დღეს. ამ ოჯახების დიდი ნაწილი ჩვენდა სამწუხაროდ აღმოჩნდება სიგარების ზღვას მიღბა. ქვეყანაში მკვეთრად გაიზრდება სიგარები. ჩვენ გაცილებით უფრო რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდებით. ამიტომ ჯობია დღესვე დავიწყოთ ფიქრი ამაზე, თორე კი ბატონო, ისიც თქვა რომ ეხლა რაღაც დამატებითი არჩევნები, არის მე თქვენი ბატონო არსენს ერთადერთი ცივილური კონსტიტუციური გამოსავალი შეხვდილი კრიზისიდან. აბა სხვაგზას გვთავაზობთ. სხვაგზას. კონსტიტუციური პარამეგზაიცით ამ კრიზისიდან გამოსვლის? გახა ფინანსებზე საუბრობთ, ერთი განცხადება მინდა შეგახსენოთ და არა განცხადება, რაღაცა ინფორმაცია რომელიც გავრცელდა. გიორგი გახარია მიმედი გამოთქვა, რომ ქვეყნის ბიუჯეტის განხილვის პროცესში ოპოზიციური პარტიები ჩაერთვებიან და ახალ წლამდე ყოველას ჩართულობი დამტკიცდება ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტი. პირადად თქვენი მოსაზრებები მაინტერესებს, როგორია, ანუ უნდა ჩაერთონ თუ არა ოპოზიციური პარტიები ამაში? რა თქმა უნდა, ამის დროს მოგიწევთ ალბათ პარლამენტში შესვლა იმისთვის, რომ განვიხილოს დოკუმენტი. თქვენი მოსაზრება მაინტერესებს, პირადად როგორია თქვენი აზრი? რო იყოს ახლა ქვეყანაში ნორმალური პირობები და რო ყავდეს ნორმალური ხელისუფლება, ბუნებრივია ბიუჯეტის განხილვაში არათუ პოლიტიკური ძალები, იმიტომაც არსებობს ეგრეთ წოდებული საჯარო განხილვის განხილვა ნებისმიერი დონის ბიუჯეტის, ეს იქნება ცენტრალური ბიუჯეტი თუ ეს იქნება ადგილობრივი ბიუჯეტები, ნებისმიერი მოქალაქეს აქვს მოქალაქეობრივი ვალდებულება, ეს მისი სოციალური ვალდებულებაა, რომ აქტიურად მონაწილეობდეს ბიუჯეტების განხილვაში, იმიტომ რომ ეს არის ის საქსელი, მეტი წელი ამ საქსელების არის ის ფული, რომელიც ჩვენი გადასახადებიდან გება. თქვენ კარგად მოგიხსენებათ, ახლა ამას დიდი ეკონომიკური განათლება არ ჭირდება, რომ ბიუჯეტის შემოსავლების ძირითადი წყარო არის გადასახადები და გადასახადების გადამხდელები ვართ ჩვენ, ამ ქვეყნის მოქალაქეები, მეწარმე სუბიექტების და არამეწარმე სუბიექტების, ხო? და ბუნებრივია შესაბამისად გვაწევს ის ვალდებულებას, რომ აქტიურად მონაწილეობდეთ ბიუჯეტის განხილვაში, მაგრამ ის რომ დავასრულებთ, შეიძლება ის რომ ახლა საუბარი იმაზე, რომ ოპოზიცია მიიღებს, მე მგონი აი ნიკამელია მიყვა და ესეთი გამოთქვა, რომ ოცნების ოცნებაა და მე მგონი ახლა ამ ადამიანების ოცნებაა ის, რომ ახლა ცალსახად განაცხადა ოპოზიციამ, რომ არ ეგუება ამ არჩევნების შედეგებს, არ ეგუება იმას თუ რა ციფრებს დაწერს ჟვანია, ეს უკვე ჩვენთვის აბსოლუტურად ყოველგვარ აზრს მოკლებულია და არ აპირებს ბიძინა ივანიშვილის პარლამენტში შესვლას. ეხლა თუ კი არ ვაპირებთ პარლამენტში შესვლას, ცხადია არ მივიღებთ მონაწილეობას და ვერ მივიღებთ მონაწილეობას ამ განხილვებში, ხო? და ცხადია ბუნებრივია ეხლა არალეგიტიმურ პარლამენტმა რა უნდა განიხილოს, როგორი ბიუჯეტი უნდა მიიღოს და კი ბატონო, ორი პერსპექტივა უნდა დაუსახოს ამ ქვეყანას. ბუნებრივია მთელი ეს პასუხისგებლობა თვითონ უნდა აიღონ თავზე, იმიტომ რომ სწორედ მათ თავიანთი მომხეჭველობით მიიყვან ეს ქვეყანა ამ მდგომარეობამდე და ერთადერთი ძალა დიახ, გიდასტურებთ, ქართული ოცნება, რომელმაც სრულად უნდა აიღოს პასუხისმგებლობა ქვეყანაში შეხვდით კრიზისზე, დიახ, სრულად უნდა აიღოს პასუხისმგებლობა იმაზე, თუ კი თავისი გაჯიუტებით კიდევ უფრო უარესი სიტუაცია შეიძლება ქვეყანაში. ბატონკობა, კიდევ ერთი კითხვა, თქვენ ხართ საკრებულოს დეპუტატი ახალციხეში. ეს ხომ არ ნიშნავს იმას, რომ თქვენც არ მიიღებთ მონაწილეობას ადგილობრივი ბიუჯეტის დამტკიცების განხილვის პროცესში? ანუ თქვენი გეგმა როგორია დოკუმენტთან დაკავშირებით? ჩვენ დღემდე გეტყვით გულახდილათ, რომ ადგილობრივი საკრებულოს მუშაობაში მონაწილეობას ვიღებდით, სხომებს შეძლებს დავგარათ ვახერხებით და ვიღებთ ხელმეფეში. ანუ ბოიკოტის რეჟიმი, რომელსაც აქვს ოპოზიციას ადგილობრივ თვითმმართველობაში აქცევდება. ბიუჯეტის განხილვას, საჯარო განხილვაში სამწუხაროდ ვერ მივიღებ მონაწილეობა, მივიღებთ არ მივიღებთ მონაწილეობას, ამასთან დაკავშირებით ჩვენ ბუნებრივია კონსულტაციები გვექნება სათავო ოფისთან და ამის შემდეგ უკვე ნათელი გახდება ადგილობრივი მოსახლეობისთვის, როგორი იქნება ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლობის პოზიცია ახალციხის საკრებულოში. კი ბატონო. ბატონო არსენ, უნდა მიიღოს თუ არა ოპოზიცია მონაწილეობა ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტის განხილვაში და დამტკიცებაში? აქვე მოგახსენებთ, ადგილობრივი ბიუჯეტის განხილვაში არ მიიღებთ მონაწილეობას, ბოიკოტის რეჟიმში ვართ გადასული, იმიტომ რომ არანაირი ურთიერთობა ქართულ ოცნებასთან აღარ გვინდა ქონდეს, იმის გამო რომ ქართულ ოცნება
არ ღებულობს ამას როგორც პოლიტიკურ კულტურას, ღებულობს როგორც ვიღაცა რაღაცა თავმჯდომარეს უправებს და რაც ეხება პარლამენტში შესვლა, თუ ჩვენ ვამოთ პარლამენტში არ შევდივართ, ეს არ ნიშნავს რომ ხო პარლამენტის შენობაში არ გვინდა შესვლა ან ფიზიკურად ვერ ვიტანთ ვიღაცას, ეს არის რომ არ გაუправებთ ამ პარლამენტს, თავლიტურად მოპარულ არჩევნებს, თავლიტურად მითვისებულ ხმებს, ძალაუფლების მიტაცებას, საქართველოს მიტაცებას არ გაუправებთ. ეს კიდე დაარქვას ბატონმა გახარიან ბიუჯეტის განხილვა, კი ჯანდაცვის კომიტეტის განხილვა, კი თავდაცვის კომიტეტის განხილვა. ეს არის ჩვეულებრივი, როგორც თვითონ უყარ ტრიუკი, რომ შევითრიო პარლამენტში პოზიციით ამ სიტყვისთვის, სურათავის იმედი და ის პოსტივი თუ რაღაც უბედურება რო გავ მოიყვანო, გადაიღონ და თქვა რომ აგერ შემოვიდნენ და რაღაცა გესმის ხო, თავლითები არიან და თავლითურ სქემაში არ მონაწილეობ, არანაირი საფი მოთხოვნა არის ერთი, ხალხის დაკვეთა არის ერთი, ცვლილება, ეს ცვლილება არის არჩევნებით, ეს ცვლილება უნდა იყოს შვიდობით, ცვლილება მაინც მოხდება. ეხლა ეს რომ პარლამენტში შემოდით 9:00 საათით 15 წუთით ეს გაგვიბრავეთ, ხო სქემა არის ერთი თავლითის. სადღაცა თუ ჩაიგიტრია თავის სქემაში, სპირალის ფორმა ექნება და სულ ჩაყვები. გამორიცხულია. არანაირი პარლამენტი, არანაირი პარლამენტური ურთიერთობა, არალეგიტიმურ მთავრობასთან დამთავრებულია წერტილი. გასაგებია. უკვე იყო მოლაპარაკებების ორი რაუნდი ოპოზიციას და მმართველ გუნდს შორის და მიგეგმება მესამეც. ახლა უკვე ფასილიტატორი ელჩების ჩართულობით მესამე შეხვედრის თარიღი ჯერ არ არის გადაწყვეტილი, თუმცა ანუ საუბარი მიდის იქითკენ რომ იქნება ეს მესამე რაუნდი შედგება. როგორი მოლოდინები გაქვთ ჩვენი გადაცემის ბოლოსკენ რომ წავიდეთ, ბატონო კობა? თქვენი მოლოდინი როგორია აი ამ საბოლოო მოლაპარაკებების დროს? მოლოდინები ახლა სიმართლე გითხრათ იმის რომ ქართული ოცნება მოვა მოლაპარაკებებს და გეტყვის აი კი ბატონო ყურად ვიღეთ ქართული საზოგადოების მოთხოვნა, ყურად ვიღეთ პოლიტიკური ძალების მოთხოვნა და ნიშნავთ რიგარეში არჩევნებს, ამას ბუნებრივი არ ველი. არც იმას ველი ახლა პირდაპირ გეტყვით და ესეც აბსოლუტურად გასაგებია, იმიტომ რომ ნებისმიერი დიპლომატი ჩვენ გვესაუბრება დიპლომატიური ადით და თხოვს რაღაც გამოსავლის პოვნას, ეს არის აბსოლუტურად გასაგები. მაგრამ აი ამ შეხვედრების, ამ დიპლომატიური განცხადებების მიღმა არის საკმაოდ სერიოზული წნეხი. საკმაოდ სერიოზული წნეხი ქართული ოცნების მხრებზე და ამ წნეხის დამსახურება იყო ის, რომ კეთილი ინება ქართულმა ოცნებამ და შეხვდა ოპოზიციას და შედგა სწორედ მოლაპარაკებების ორი რაუნდი. კიდევ ერთხელ ამობრობა, არ ამგონია ახლა რომ მესამე რაუნდზე ქართული ოცნება ცალსახად მოვიდეს თანხმობით იმ მოთხოვნებზე, რომელიც ბატონმა არსენმა გააჟღერა და თქვენც კარგად მოგესალმეთ, ისაც ზოგადად ოპოზიციის მოთხოვნა რიგარეში არჩევნებით დანიშნა, პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება და ახალი ცენტრალური საარჩევნო კომისიის ადმინისტრაციის დაკომპლექტება, არ ამგონია ახლა რომ აი ყველაფერში გეთანხმებით ეს გითხრას მესამე რაუნდზე. უბრალოდ ქართული ოცნება ყველანაირად ეცდება, რომ დრო გაწელოს და ითამაშოს ადამიანების ნერვებზე. მაგრამ აი თქვენ თუ უკვირდებით პროცესებს, ხო? ერთი წამითაც არ შეწყვეტილა პროცესი. აი ახლა რამოდენიმე წუთის წინ ვიზეთ თქვენ ჩაგერთვებოდით საინფორმაციო გამოშვებაში, ხედავდი რა ხდება ახლა ჯანდაცვის სამინისტროს ზოგადად, რომ ეს სისტემა ხო საერთოდ მოგეშალა და თავზე დაგემხო და ელემენტარულად რომ ხვალ ცოცხალი ვიქნებით ამ ქვეყანაში უკვე იმისი იმედიც აღარა გვაქვს და ცუდად რომ გავხდეთ, თუ კი ვიღაცა არ დაგვეხმარება და საქმეს არ ჩაგვიწყობს, რომ ექიმი მოვა ჩვენამდე ან სადმე დავგაწვენ, უკვე იმისი იმედიც კი აღარა გვაქვს ხალხო ამ ქვეყანაში და ამ ფონზე ახლა მე როგორ უნდა გქონდეს იმის იმედი, რომ მესამე რაუნდზე მოვა ქართული ოცნება და ითქვის, აი მართლები ხართ, თქვენ ოპოზიცია, მართალია ქართული საზოგადოება დიახ დაკვეთა იყო ის, რომ ჩვენ უნდა გადავსულიყავით ოპოზიციაში, მაგრამ ჩვენ გძლია ხელისუფლების სრულებამ და ამიტომ მოვიპარეთ და გავაყალბეთ არჩევნები, ჩვენ ვაღიარებთ ახლა ამ დანაშაულს, მოდი ნუ დავხშით და ჩავატაროთ ახალი არჩევნები. ბუნებრივია ამას არ გვეტყვის. შეეცდება დროის გაწევას, მაგრამ რაც მეტად შეეცდება დროის გაწევას, დაბეჭდილი შემიძლია გითხრა და დიდი დარწმუნებით შემიძლია გითხრა. მით მეტად ცუდად დაუბრუნდება ეს ყველაფერი ქართულ ოცნებას და შედეგი იქნება ის, რომ ქართულ ოცნებას საერთოდ გაქრება პოლიტიკური ველიდან. ახლა არჩევანი მაცია, ან უნდა როგორმე დაიმკვიდრონ თავი და ფლად მათლას მარგინალიზება არ მოახდინონ საკუთარი თავის და უნდა შეეგუონ იმას, რომ ოპოზიციაში ცხოვრებაც არაა ცუდი, თუ კი ამ ქვეყნისთვის სიკეთის კეთება შეგიძლია და სურვილი გაქვს ამის, ხო?
და თუ კი ამას დაინახავს საზოგადოება, რომ სურვილი გაქვს, რომ ქვეყნისთვის იკეთე აკეთო, მოვა დრო, როცა ისევ დაგაბრუნდებს ხელისუფლებაში, მაგრამ როცა 8 წლის განმავლობაში დაინახა საზოგადოება, რომ შენ მხოლოდ და მხოლოდ ყოველდღიურად დგამ ნაბიჯებს, რომელიც ამ ქვეყნის ინტერესებთან არანაირ თანხმედრაში არ არის, ის რასაც ახლა პრეზიდენტი, რომელიც თავზე დაგვასვეს, და აი უბრალოდ აი სირცხვესაც ვეღარ დავარქვევ ამას რა, აი ხმაც არ მინდა, რომ ქვეყანას ესეთი ხედართავარიყავს, თავარსარდალიყავს, რა ვიცი, რა ეს ჯარის სიცხვილი, ქვეყნის სიცხვილი და ყველაფერი, რომლის ყველა განცხადება ლამის დაგვაპირისპირა ყველა მეზობელთან და ჩვენ პარტნიორებთან, ხო? და ლამის ეხლა იმას ვნატრობთ, როცა სტუმარი ჩამოდის, რომ ოღონდ ეს ქალბატონი გადამალონ სადღაც და არ შეხვდეს სტუმარს. ეხლა და ამ ყველაფრის ფონზე, ხო, ელემენტარული გონიერება მაინც უნდა შექსჩეს ადამიანს იმის, რომ ეს ქვეყანა არ ჩაითრიო უბსკრუში და არ გადაჭეხო უბსკრუში და გადაწყვიტო რა ოპოზიციაში და დროებით. გასაგებია თქვენი აზრი ბატონო. გასაგებია. მოლოდინებზე მინდა კითხოთ, რომ ასე ინდრული წურება ჩვენ დაცა. ჩემიცა, შემოკარგო, ასა დავაპირებ ამ ქვეყნიდან წასვლა, ამ ქვეყანაში მინდა ცხოვრება და ამ ქვეყანაში მინდა სიკვდილი, მაგრამ ხომ აქვს უფლება, რომ ერთხელ მაინც ნორმალურად ვიცხოვრო ამ ქვეყანაში და ნორმალურ ქვეყანაში არა მაქვს ამის უფლება, არა გვაქვს ამის უფლება? ამისთვის ვიბრძვი ჩვენ, თორე ეხლა თქვენ თუ გონიათ, ხო, ვიდნეს თუ გონიათ, ხო, მანდატების რაოდენობა გვაინტერესებს ოპოზიციას და გვაინტერესებს, რომ რაღაც სავარძლები მოიპოვოთ. არა, შემოკარგებო, სავარძლები ჰქონდა, მაგრამ როგორც კი 2012 წელს ქართველმა ხალხმა, ქართველმა ამორჩეულმა გამოგვიტანა და ვერდიქტი, რომ გადადით ოპოზიციაში, ჩვენ ვაღიარეთ მარცხი, მიულოცეთ გამარჯვებულს და გადავედით ოპოზიციაში. აი ეს ღირსება და ღირსება უნდა შერჩეს ამ ძალასაც და თქვას, რომ დიახ, ჩვენ წავაგეთ ეს არჩევნები, დიახ, თქვენ გიჩმოთ ეხლა ასპარეზს და ჩვენ დაგაკვირდებით. ბატონო, ბატონკობა, გასაგებია. გასაგებია, დიდი მადლობა ბატონო არსენ. მოკლედ რომ გითხრათ, თქვენი მოლოდინები როგორი იქნება მესამე რაუნდისთვის და დავამთავრებთ, რომ ამოგვეწურა საეთერო დრო. მოლოდინი ერთია. ქართული ოცნება ვაში აი პრაქტიკიდან პრაქტიკულად რომ ვიბჯელოთ, მუდამ მიყავს აი წელავს დროს, მანამ სიტუაცია არ იქნება პიკური, ანუ კრიტიკული, მერე რაღაც თმობს ვითომ, მერე მიდის დათმობებზე. ქართული ოცნება მოვა, ჩვენ ველოდებით მეორე მესამე რაუნდს, რატო? იმიტომ ჩვენ ჩვენი საქმელი როგორც გაერთიანებულ ოპოზიციურ სპექტს ნათქვამი გვაქვს, ხო? ეხლა ბურთი თავის მხარეს არის და ველოდებით რა რა წინადადებით, რა ნაბიჯით გადმოვა აქეთ, ხო? თავარია ქართულ ოცნებამ ერთი რამე უნდა გაიგოს. რაც მეტად გაწელავს ამ ზამბარას, მით ცუდად მოხდება. ვეთანხმები, ქართულ ოცნებას აქვს, აი უნდა მინდა ვურჩიო ერთი სომეხი რჩევა საქართველოს მოქალაქის, ხო? გაითვალისწინო. თუნდა დარჩენ ამ ქვეყანაში როგორც პოლიტიკური ძალა, მიიღონ მონაწილეობა მომავალში ქვეყნის მშენებლობაში რაღაც საკითხებზე, დისკუსიაზე, თავისთავად თავის აზრიც გათვალისწინდება, იმიტომ რომ ნორმალურ ქვეყანაში ოპოზიცია არის სრული მონაწილე რაღაც პროცესების, ხო, ქვეყნის მართვის. ან აქვთ ეს არჩევანი, ან აქვთ ასლანიზაცია და სად არის დღეს აღორძინება თუ რაც ხა ერქვა იმის პარტიას, ხო? აღარ არის. მეხსიერებაშიც აღარ აქვს, ხო? ძალიან ეხლა ძალიან ბევრი ძნელად გაიხსენებს, რომ არსებობდა. კი ბატონო, ვეთანხმები, როცა მოვიდა დრო, გადავედით ოპოზიციაში და მე მადლობელი ვარ ყველა იმ დღის, რაც ვარ ოპოზიციაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე ვისწავლე, ხო? ეს იყო ახალი რაღაც სკოლა, რომლის გავლა აუცილებლად გიწევს, თუ გაქვს ამბიცია იყო ეს ამ ქვეყნის მართვაში, ხო? თუ არა გაქვს ამის გამოცდილება, სამწუხაროდ ხარ იმ შეცდომებში, რასაც ჰქონდა და აი ბოლო პერიოდში ჰქონდა, აი დასაცხისიდან მოვიდა ქართული ოცნება, ხო? მოვიდა რითი? მარტო შეცდომებით. ერთი პროექტი არ არის გაკეთებული, ერთი პროექტი არ არის შემოტანილი. ან თქვენი მოლოდინი არ არის, რომ დათანხმდებათ მმართველი პარტია? მმართველი პარტია დათანხმდება, მაგრამ ეს მოხდება მესამე რაუნდზე თუ მეოთხე რაუნდი დაშირდება ამისთვის. ეს დროის ფაქტორი, უბრალოდ ნერვების ფაქტორია და დამერწმუნოს, ჩვენ ნერვები უფრო უკეთესად გვაქვს ფარად და მოუგებთ ამოს. უბრალოდ რაც მეტად გაწელავს ზამბარას, მით ცუდად მოხდება და გეუბნებით კიდევ ერთხელ, ან აქვს ცივილური ოპოზიციონერის სახელი რო შეინარჩუნოს, ან აქვს ასლანიზაცია და კადაფიზაცია. მესამე არ არსებობს. გასაგებია. დიდი მადლობა, დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. მადლობა რომ ჩაგვერთეთ გადაცემაში და მონაწილეობას იღებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ კობა სამტრიშვილი, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი და ახალციხის საკრებულოს დეპუტატი ამავდროულად და არსი კარაპედიანი, ევროპული საქართველოს წევრი და მაჟორიტარი, ყოფილი მაჟორიტარობის კანდიდატი ჯავახეთში. დაგემშვიდობებით, მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა, მადლობა. ჩვენს მენდას დამახორებელს ასრულებთ, მომავალ პარასკევამდე ნახვამდის.